პირველ ყოვლისა მოგესალმებით, მიხარი არელ მაქვს შესაძლებლობა თქვენთან ურთიერთობისა და ასთან ურთიერთ გასულა გამოცვლისა. Შიშობ, რომ ძალიან ოპტიმისტურია გამოვა ეს ჩემი შესავალი სიტყვა. Ჩვენ ცხოვრობთ მრავალგვარი კრიზისის პირობებში, ხო? Ну, პანდემია, რომელიც თავისებური კრიზისია, იქ რაღაცა კლიმატი იცვლება უარესობისკენ, ნაერთ დაბინძურება არის, საერთაშორისო ტერორიზმი არის. Ტრადიციული, რასაც ქვია, პოლიტიკური პარტიების, ლიდერშიფის, ლიბერალური წესწყობილების საერთოდ პრობლემები გლობალური მასშტაბით შეიძლება ითქვას. Და ყველა ამ კრიზისთან ერთად გამოიკვეთა ბოლო წლებში, შესაძლოა 21 საუკუნის დადგომასთან ერთად, განსაკუთრებით უსაფრთხოების კრიზისი და უფრო ფართო გაგებით შეგვიძლია გადმოვთარგმნოთ, ასე ვთქვათ, ჩვენ ენაზე მშვიდობის კრიზისი. მოიხა უსაფრთხოების სისტემა მსოფლიოში. დასუსტნენ და ავტორიტეტს კარგავენ გლობალური თუ რეგიონული მასშტაბის მშვიდობის უზრუნველყოფის მიზნით თავის დროზე დაარსებული ინსტიტუტები. აი ამითი მინდა სწორედ დავიწყო და დავიწყო გაეროთი, რომელიც 75 წლის წინ, 1945 წლის 26 ივნის დაფუძნდა ოფიციალურად და წესდებით მისი ძირითადი მიზანი არის, ციტატა, მომავალი თაობების დაცვა ომის საშინელებისაგან. Ну, ბუნებრივია, 45 წელია, ახალდამთავრებული არის ეს კატასტროფა მეორე მსოფლიო ომის, ასე ვთქვათ, სახით და ეს ასე სულვილი, რომ მართლა ამისი გამეორება აღარ მოხდეს, მძლავრი არის და ამ ფონზე ფუძნდება ეს ორგანიზაცია. Ну, რა თქმა უნდა, იყო ხანგრძლივი პერიოდი, რომელსაც შეიძლება ითქვას, რომ გაერო, განსაკუთრებით ცივი ომის პერიოდს გულისხმობ, როდესაც გაერო, ну, პრინციპში ის მაინც გააკეთა, რომ, ну, ახლა მესამე მსოფლიო ომი, ბირთვული ომი არ დაუშვა, ან ყოველ შემთხვევაში უშუალო მონაწილეობა მიიღო მის არდაშვებაში. მაგრამ სწორედ ცივი ომის დასრულების შემდეგ და საფრთხეების მოდიფიკაციის შემდეგ გაერო აი კარგავდა, როგორც გითხარით, თავის გავლენას, თავის ავტორიტეტს, მათ შორის ალბათ იმიტომაც, რომ აგრძელებდა საქმიანობას ახალ, სრულიად განსხვავებულ პირობებში, ძველი სტრუქტურით, ძველი ხელმძღვანელი ორგანოებით და ძველი პრაქტიკითა და სისტემით. ეხლა სულ სხვა ოპერიდან არის შესაძლოა ასე ვთქვათ მოგეჩვენოთ, მაგრამ აი გასული კვირის ამბავია. გაეროში მის ერთ-ერთ სერიოზულ, ასე ვთქვათ, სააგენტოში, რომელსაც ჰქვია ადამიანის უფლებების საბჭო, არჩევნები ხდება მართველი, ასე ვთქვათ, ორგანოსი, უფრო სწორედ, ну, ქვეყნები აირჩევა, რომელმაც უნდა მართონ ეს საბჭო მომავალი სამი წლით. და არჩეულთა შორის არის რუსეთი, ჩინეთი, კუბა და უზბეკეთი. ეს არის თავის აგდება ჩემის აზრით, რა. ეხლა იმ დროს, როდესაც ну, მსოფლიოში ყოველ შემთხვევაში პროგრესული დემოკრატიული ქვეყნები იხილავენ რუსეთის მიმართ სანქციებს, თუნდაც ნავალნისთან დაკავშირებით, ამ დროს აი ამ ქვეყნებს, ამ ოთხეულში ჩემი საზრით ახლა ყველაზე კარგი არის უზბეკეთი, იმიტომ უზბეკეთში რაღაცას უკეთესობისკენ შეიცვალა ქარიმოვის წასვლის, ასე ვთქვათ, შემდეგ. მაგრამ ის დანარჩენი სამი არის, ну, მოკლედ აღარ გავაგრძელებ. Ანუ გასაგებია, ასეთ ფონზე ავტორიტეტი და პატივისცემა, ასე ვთქვათ, ასეთი ორგანიზაციის მიმართ, რომელიც თვითონ თავის ერთ-ერთ მნიშვნელოვან დანიშნულებას და ადამიანის უფლებები, რა თქმა უნდა, სერიოზული მიმართულება და დანიშნულება არის, თვითონ, ასე ვთქვათ, ასე უყურებს, რა უნდა მოუთხოვოთ დამოკიდებულებებში. თანაც უნდა გითხრათ, რომ რუსეთმა მიიღო 193-დან 148
უბრალო უმრავლესობა კი არ მიიღო, კონსტიტუციური უმრავლესობა მიიღო. მაგრამ ნუ აი გაეროს შევეხე, შეგახსენებთ რომ გაერო ამ თავისი ну титкос მთავარი ხაზით ომის არდაშვების ასე თქვა ხაზით წარმოდგენილი იყო საქართველოში მე ახლა გაეროს ოფისი დღესაც არის მაგრამ მე ვიხსენებ იმ ვითარებას რომელიც იყო კონფლიქტებთან დაკავშირებით საქართველოში განვითარებულ კონფლიქტებთან დაკავშირებით და პირველ ყოვლისა აფხაზეთის მიმართულებაზე 93 წლის ივლისში დაიდო შეთანხმება მხარეებს შორის რაღაც დაშორიშობების, განიარაღების და რაღაც რაღაცეების ასე თქვა. თაობაზე ავადმოსაგონარი შეთანხმება ჩემი აზრით და აი ამის საფუძველზე და ამის კვალდაკვალ და გაეროს გენერალურების საბჭოს რეზოლუციის 852 რეზოლუციის საფუძველზე საქართველოში შეიქმნა გაეროს სადამკვირვებლო მისია, რომელსაც ინგლისური აბრევიატურა ჰქონდა UNOMIG, United Nations International United Nations Observation Mission in Georgia. რომელიც აგვისტოში შეუდგა, ასე ვთქვათ, თავისი მისიის ახსულებას ხოლო აი მავად მოსაგონარი შეთანხმების შედეგად, როდესაც გარკვეულწილად შეიძლება ითქვას საქართველოს სამხრივად განიარაღდა, ну მე მოხდა ის რაც მოხდა, მე სექტემბერში მოხდა სოხუმის დაცემა, ქართველების ეთნიკური ქართველების გამოდევნა აფხაზეთიდან და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მოხდა გაეროს მისიის ასე ვთქვათ, თვალწინ და ну ვერანაირად ეს მისია ასე ვთქვათ ამას ვერ აღუდგა. ამის შემდეგ ეს მისია დარჩა იქა. რაღაცეებს ასე ვთქვათ აკეთებდა, ყოველ შემთხვევაში ქმნიდა მასალას გაეროს გენერალური მდივნის ყოველწლიური მოხსენებებისთვის იქ შექმნილი მდგომარეობის თაობაზე. იმ მდგომარეობაში პროგრესი მაინდამაინც ასე ვთქვათ არაფერი არ იყო, მაგრამ ვიმეორებ ეს გრძელდებოდა 2009 წლის ივნისამდე, როდესაც რუსეთმა გაეროს უსაფრთხოების საბჭოში ვეტო დაადო ამ მისიის შემდგომ ასე ვთქვათ გაგრძელებას და მისია შეწყდა, იმიტომ გადაწყვეტილების მექანიზმი მოგეხსენებათ ასეთი არის. Ну, რუსული ვე терминио გამოვიყენოთ, ჩემი აზრით შეიძლება ითქვას, რომ это был бесславный конец. Ну, როგორც არის. континенту организациязе ასევე შევჩერდეთ, რომელიც ევროპაში, გარკვეულწილად ევრაზიაში აი მშვიდობის და უსაფრთხოების ასე ვთქვათ უზრუნველყოფი ორგანიზაცია არის და რომელიც დაფუძნდა 55 წლის წინ ეს ეხება ეუთოს ევროპაში უშიშროებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციას 55 წელი შეუსრულდა და ამ ორგანიზაციის წესდების თანახმად ის მიმართულია რეგიონში, ვრცელ რეგიონში, იმიტომ ფაქტობრივად ცენტრალურ აზიასაც დება ცენტრალური აზიის ქვეყნები ასევე ეუთოს წევრები არიან. ის მომართულია რეგიონში კონფლიქტების პრევენციაზე, კრიზისული ვითარებების დარეგულირებაზე, კონფლიქტების შედეგების ლიკვიდაციაზე. Ну, ისევ და ისევ ეთყობა ამ თავისი საწესდებო მიზნების მოდით ვიდესა გეტყვით რომ ისევ და ისევ ცივი ომის პერიოდში ეუთო იყო რა თქმა უნდა თვალსაჩინო და მნიშვნელოვანი ორგანიზაცია და საკუთარი წვლილი მანაც შეიტანა იმაში ყოველ შემთხვევაში მესამე მსოფლიო ომი ასე ვთქვათ არ მოხდა. ეუთო იყო წარმოდგენილი საქართველოშიც 1992 წლის ზაფხულიდან გაეროს მისიისგან განსხვავებით ეუთოს სამოქმედო არეალი იყო ცხინვალის რეგიონის სამხრეთი ოსეთი. 2008 წლის აგვისტოში
ანუ 92-დან 2008 წლის აგვისტოს ჩათვლით ეუთოს სადამკვირვებლო მისია იქ იყო განლაგებული. Ogonda atomats mokhda ise rom omi samkhet osetshi mistvis boulodnela daiqo. Rogor mokhda es 21 saukuneshi me armesmis, odesats nu avitsi rats obyektuat amisi axsna sheuzlebelia, imitom ikidan kosmosidan es chans da tankebi da ragats ragatsebi asotvat ar gamochna. Да, ну, мохда, асе вткват, из рац мохда, да, момдену целс, иса ориятас цхера целс, русетма, амджерет укве эутос поймачи, вето да адо ам миссис мандатис гагзелебас комплектис зонаши, да, ну, амити, асе вткват, сакме моча. Эуто рядко унда гаэрос мзгавсат сакатурушчи царумадгенглия, магам, კონფლიქტის ზონაში და გამყოფხას მიღმა არა. Ну, შეიძლება გავიხსენოთ 2014 წელი, ამდენ ამჯერად უკვე უკრაინაში. Ну, კიდევ უფრო ევროპის შუაგულში, ახლა ჩვენ პერიფერიაზე ვართ, ახლა უკრაინაზე ვერავინ ვერ ითქვის, რომ ევროპის პერიფერიაზე არის, მაგრამ მიუხედავად, ასე ვთქვათ, ამისა, ლეანაირი პრევენცია, ასე ვთქვათ, ვეხდება, ხდება ყირიმის ანექსია, ხდება საომარი მოქმედებები აღმოსავლეთ უკრაინაში. Საკითხავია ასევე, ვთქვათ, სად არის ეუთო დღეს ყარაბაღში. Ну, შეგვიძლია ვთქვათ, რომ კი მინსკის ჯგუფი არსებობს ყარაბაღის პრობლემატიკაზე და ეუთოს მიერ შექმნილი მინსკის ჯგუფი არის. Минскиш ჯგუფი არსებობს ასე უკრაინის კონფლიქტურ ვითარებებზე და ისიც ეუთოს მიერ არის, ეუთოს ეგიდით არის შექმნილი. Ну, არსებობს ჟენევის დისკუსიები, სადაც ეუთო ერთ-ერთი თანასპონსორი არის ამ დისკუსიებისა. Სამხრეთ კავკასიაში უსაფრთხოების თაობაზე და ну, რეალურად საქართველოში არსებული კონფლიქტების თემაზე, თუმცა არც თუ რიტორიკული შეკითხვა ისმის შედეგები. Და აი შედეგების თაობაზე, ასე ვთქვათ, რაღაცა დამაჯერებელი პასუხი, მე მგონი, არ ჩანს. Ეხლა, ამ კრიტიკის მერე, ამ წამყვანი, ასე ვთქვათ, თითქოს და მშვიდობის უზრუნველყოფის საერთაშორისო ორგანიზაციების მე ხაზმ გასმით და ერთ მნიშვნელოვნად მინდა ვთქვა, რომ ახლა ჩვენ პრობლემებს ხვებს მოდით ნუ გადავაბრალებთ და თუ ასე ვთქვათ ჩვენი კონფლიქტები რჩება მოუგვარებელი, ეს პირველ ყოვლისა ჩვენი ბრალი არის. Იმიტომ საერთაშორისო ორგანიზაციები, მოდერატორები, ფასილიტატორები, სპონსორები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ისინი დაგეხმარებიან, ისინი მოქცემენ მოედანს, ისინი რაღაცა ფულს დახარჯავენ, ისინი გამოგიგზავნიან სპეციალისტებს, მეთვალყურე, მაგრამ ჩვენს ნაცვლად კონფლიქტებს ისინი ვერ მოაგვარებენ. Არის გამონაკლისები, ну, გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ ბოსნიის თაობაზე, ასე ვთქვათ, აი დეიტონის ხელშეკრულება, ну, იქ მეტი იყო, ვიდრე, ასე ვთქვათ, უბრალოდ მოდერატორობა და სივრცე და ასე შემდეგ, პრინციპში იქ მხარეები დასვეს და უთხეს, ვერსადაც ვერ წახვალთ, ვიდრე, ასე ვთქვათ, არ გამოიძებნება რაღაცა გამოსავალი, მაგრამ ეს უფრო გამონაკლისი არის, ვიდრე, ასე ვთქვათ, პრაქტიკა, იმიტომ პრაქტიკა უფრო არის, რომ აი ვიმეორებ ისევ, გიქმნის სივრცეს, გეხმარები, ექსპერტიზით, მონიტორინგ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მიდით და მიხედეთ თქვენს კონფლიქტებს. ჩვენს კონფლიქტებს ცუდად მივხედეთ. აი გამოჩენილებელ, ჩემის აზრით გამოჩენილ, თუმცა არა მხოლოდ ჩემის აზრით გამოჩენილ პოლიტიკოსსა და ლიდერს იცხაკ რაბინს ასეთი რამე უთქვამს. Სამშვიდობო ხელშეკრულება მეგობრებთან კი არა, მტერებთან იდებაო. აქ არის სწორედ პოლიტიკის ხელოვნება, სწორედ, ასე ვთქვათ, მტერთან მოძებნო რაღაცა, ასე ვთქვათ, შეხების წერტილები, უარი თქვა 03 game-ზე, რასაც
უძახიან ხოლმე და მონახო ასე ვთქვათ ისეთი მოდუსი რომ ამ ომის მდგომარეობიდან გადახვიდე მშვიდობაზე. ეს არის სწორედ პოლიტიკის ხელოვნება და აქ ამასთან დაკავშირებით მე არ შემიძლია არ გავიხსენო სომხეთის პირველი პრეზიდენტი ლევონ ტერპეტესიანი. ეხლა მომდევნო სესია ყარაბაღს მიეძღვნება და მე არ მინდა ასე ვთქვათ სხვის ტერიტორიაზე შესვლა, მაგრამ ხო გეუბნებით, როდესაც დავიწყე ფიქრი აი შეხვედრაზე და სასაუბრო თემაზე, ამას მე გვერდს ვერაუვლიდი, იმიტომ რომ 1997 წლის 1 მარტს ლევონ ტერპეტესიანმა გამოაქვეყნა სტატია სახელწოდებით ომი თუ მშვიდობა, დრო უფრო სერიოზულები გავხდეთ. ახლა თქვენ ახალგაზრდა ხალხი ხართ და ახლა 23 წლის წინანდელი ასე ვთქვათ მოვლენა რა ვითარება იყო, როგორ იყო, ვინ იყო ტერპეტესიანი და ასე შემდეგ. და მე ისდამ უფრო ადრინდელი პერიოდის კარგად მახსოვს და ამიტომ ყოველი შემთხვევისთვის რამე ეჭვები არ გაჩნდეს რა მიზნები ამოძრავებდა ასე ვთქვათ ლევონ ტერპეტესიანს, გეტყვით რომ ის იყო ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში ეგრეთ წოდებული ყარაბაღის კომიტეტის დამაარსებელი და მე მგონი სახელწოდება თავისთავად გვეუბნება იმაზე თუ რა სომხური ყარაბაღის კომიტეტი რა მიზნებს ისახავდა ასე ვთქვათ პოლიტიკუს. იჯდა ამის გამო საბჭოთა პერიოდში და პოლიტპატიმარი იყო და შემდეგ ჩაუდგა სათავეში უკვე დამოუკიდებელ სომხეთს და იყო სომხეთის პრეზიდენტი იმ წლებში, როდესაც ყარაბაღის კონფლიქტი სომხეთისთვის სახარბიელო შედეგით დასრულდა. მაშინ 1994 წლის მაისში, მე მგონი ბიშკეკში ხელი მოეწერა შეთანხმდა ცეცხლის, ასე ვთქვათ, შეწყვეტა და აი ამ ცეცხლის შეწყვეტის 3 წლისთავის მოახლოების ფონზე ლევონ ტერპეტესიანმა გამოაქვეყნა, ასე ვთქვათ, ეს წერილი. Ну, გარკვეული ვნებათაღელვა იყო ამ დროს სომხეთშიც, ახალ შემდგარი იყო 96 წლის საპარლამენტო არჩევნები, სადაც უკმაყოფილება იყო გარკვეულ წილად, საუბარი იყო, შედეგები იყო გაყალბებული, ან ნაწილობრივ გაყალბებული. ყოველ შემთხვევაში ტერპეტესიანი დარჩა პრეზიდენტად და გამოაქვეყნა ეს წერილი. წერილი უაღრესად საინტერესო არის ჩემის აზრით, ასე ვთქვათ, საერთოდ და იმსახურებს იმას, რომ იცნობდეთ და წაკითხული ქონდეთ. მე მხოლოდ რამოდენიმე ამონარიც მოვიტან ამ წერილიდან. ლევონ ტერპეტესიანმა დასვა შემდეგი კითხვები. ციტატა: ყარაბაღის პრობლემა ომით თუ მშვიდობიანი მოლაპარაკებების გზით უნდა გადაიჭრას. შესაძლებელია მუდმივად ან თუნდაც დიდი ხნით ყარაბაღის პრობლემის თაობაზე სტატუს-კვოს, ანუ მისი მოუგვარებლობის შენარჩუნება. ყარაბაღს და სომხეთს პრობლემის მოგვარება თუ მოუგვარებლობა აწყობთ. და საკითხი უნდა მოგვარდეს კომპრომისით თუ ერთ-ერთი მხარის დამარცხებით და ამ შემთხვევაში რომელი მხარე აღმოჩნდება დამარცხებული. ეს კითხვები საჯაროდ და სახალხოდ სომხეთში დასვა მისმა მოქმედმა პრეზიდენტმა ლევონ ტერპეტესიანმა 97 წლის 1 მარტს გამოქვეყნებულ თავის წერილში. და თვითონაც უპასუხა ყოველ შემთხვევაში საკუთარი თვალსაზრისი წარმოადგინა ამ კითხვებზე. მისი პასუხები იყო ასეთი: ომი უნდა გამოირიცხოს, შესაბამისად ყარაბაღის საკითხი მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი მოლაპარაკებების გზით უნდა გადაწყდეს. ხანგრძლივად სტატუს-კვოს შენარჩუნება შეუძლებელია, რადგან ამის შესაძლებლობას არც მსოფლიო თანამეგობრობა და არც სომხეთის ეკონომიკური პოტენციალი მოგვცემენ. ყარაბაღსა და სომხეთს არ აწყობთ პრობლემის მოუგვარებლობა, რადგან ეს არსებითად ეწინააღმდეგება სომხეთის და შესაბამისად ყარაბაღის ეკონომიკურ განვითარებას, ხოლო საერთაშორისო თანამეგობრობასთან, განსაკუთრებით კი მეზობელ ქვეყნებთან ურთიერთობებში ქმნის სირთულეებს, რომლებმაც ფატალური მნიშვნელობა შეიძლება შეიძინონ. და ბოლო კითხვაზე პასუხი:
ყარაბაღის საკითხის გადაწყვეტის ერთადერთი ვარიანტია კომპრომისი, რაც ნიშნავს არა ერთი რომელიმე მხარის გამარჯვებას და მეორის დამარცხებას, არამედ კონფლიქტით გაჯერებულობის პირობებში შეთანხმების მიღწევის შესაძლებლობას. ახლა არ უნდა შეგექმნათ არავითარ შემთხვევაში ჩემის აზრით შთაბეჭდილება თითქოს ეს რეალობას მოწყვეტილი ვიღაცა მეოცნებე თეორეტიკოსის სტატიაა და ასეთი შთაბეჭდილება რომ არ დაგჩეთ მოვიტან კიდევ ერთ ამონარიც ამ ტექსტიდან სადაც ჩემის აზრით გველაპარაკება რეალისტი და პრაგმატიკოსი სწორედ ციტატა შინაარსის გარდა მნიშვნელოვანია საკუთრივ კომპრომისის მომენტიც. Ну, ამას ახლა ჩვენ ტაიმინგს უწოდებდით, მაშინ ტერპეტოციანს ეს ტერმინი არ გამოუყენებია. ცხადია, რომ კომპრომისის შემთხვევაში მაქსიმუმის მიღწევა შეუძლია მხოლოდ ძლიერ მხარეს. სომხეთი და ყარაბაღი დღეს, ანუ 97 წლის 1 მარტია, ისე არიან ძლიერები, როგორც არასდროს. Მაგრამ კონფლიქტის მოუგვარებლობის შემთხვევაში უკვე ერთ-ორ წელიწადში დასუსტდებიან. ის, რასაც ჩვენ დღეს უარყოფთ, მომავალში სათხოვარი გაგვიხდება. Მაგრამ არ მოგცემენ, როგორც ეს არაერთხელ მომხდარა ჩვენს ისტორიაში, ციტატის დასასრული. Აქ მე შევწყვეტ ამ ჩემის აზრით წინასწარმეტყველური წერილი მიმართვის ციტირებას, მით უფრო ვიმეორებ შემდეგ სესია მთლიანად ამას ამ საკითხს დაეთმობა და იმას დავამატებ მხოლოდ, რომ ეს შორსმჭვრეტელობა და საკუთარი პოლიტიკური ნიჭი თუ გამჭრიახობა ტერპეტოციანს ძვირად დაუჯდა, იმიტომ რომ მალევე ზეწოლის შედეგად ის იძულებული გახდა გადამდგარიყო პრეზიდენტის თანამდებობიდან და სომხეთში 20 წლით ხელისუფლებაში მოვიდა ის, რასაც ყარაბაღის კლანს უწოდებენ ხოლმე ჯერ რობერტ ქოჩარიანის, ხოლო შემდეგ სერჟ სარქისიანის პრეზიდენტობით, აი 18 წელს პაშინიანმა შეცვალა და დაარღვია ეს ერდუარი უკვე დამკვიდრებული ტრადიცია. Მაგრამ მოდით დავბრუნდეთ საქართველოში, სადაც ჩვენ ასევე გავუშვით ხელი და მშვიდობის, ანუ კონფლიქტების მოგვარების რამდენიმე შესაძლებლობა. ხშირად ამაზე საუბარი არ არის ხოლმე, ამიტომ ასე ვთქვათ, ფართო წრეებში შესაძლოა ცნობილიც კი არ არის ეს შემთხვევები, მაგრამ ასეთი შემთხვევები იყო. 1995 წლის ივლისში მოსკოვში მიღწეული იქნა შეთანხმება ქართულ-აფხაზური კონფლიქტის მოწესრიგების შესახებ და ხელი მოეწერა ოქმს ქართულ-აფხაზური დარეგულირების თაობაზე და ოქმი პარაფირებულიც კი იყო მხარეების მიერ. Და გზაც თითქოს კონფლიქტის დარეგულირებისკენ გაიხსნა. აფხაზური მხარე მაშინ დათანხმდა ასეთ ფორმულირებას: ერთიანი ფედერაციული სახელმწიფო, რომლის სუბიექტი, ფედერაციის სუბიექტი უნდა ყოფილიყო საკუთრივ აფხაზეთი. Თუმცა სოხუმში დაბრუნებულ, ასე ვთქვათ, არძინბას ძალიან დიდი ტალღა შეხვდა, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობისა, უკმაყოფილებისა და აფხაზურმა მხარემ თავისი ხელმოწერა დოკუმენტზე გაიწვია. Შემდგომ იყო ერთგვარი პაუზა, თუმცა ურთიერთობები გრძელდებოდა და გრძელდებოდა საკმაოდ ინტენსიურად პოლიტიკური ხელმძღვანელობის დონეზე და შემდეგი შანსი შეიქმნა 97 წელს, როდესაც არძინბა ჩამოვიდა თბილისში. Ეს ისევ და ისევ რუსეთის მიერ დასპონსორებული, ასე ვთქვათ, პროცესი იყო და პრიმაკოვის თამადობით, ასე ვთქვათ, ხდებოდა ეს და თბილისში და მომზადებული იყო აი ამ შეხვედრის დააძინბას შეხვედრისთვის პრიმაკოვის მონაწილეობით
მოიგი დოკუმენტი ქართულ აფხაზური დარეგულირებისა, თუმცა ვერსია უკვე განსხვავებული იყო და აქ საუბარი იყო საერთო სახელმწიფოზე, ანუ იგზენით განსხვავება ერთიან სახელმწიფოზე და საერთო სახელმწიფოზე. რა თქმა უნდა, აფხაზეთის სტატუსი აქ გაცილებით უფრო მაღალი იყო, იმიტომ რომ ის საერთო სახელმწიფოს დამფუძნებელ სუბიექტად გამოდიოდა ამ ხელშეკრულების პროექტის მიხედვით, მაგრამ ამჯერადაც ვერ მოხერხდა, ასე ვთქვათ, ამ ოქმის ხელმოწერა და შეიძლება ითქვას, რომ ამის შემდეგ ახლოსაც აღარ ყოფილან, ასე ვთქვათ, მხარეები რაღაცა ფორმულის ან ფორმულირების მოძებნასთან. შემდეგ წელს 1998 წელი იყო, უკვე თბილისი და ცხინვალი იყვნენ ძალიან ახლოს, ასე ვთქვათ, მოგვარების ფორმულის მოძებნასთან, შევადნაძე და ჩიბიროვი, მაშინდელი ლიდერი სამხრეთ ოსეთისა, მაგრამ სამწუხაროდ ამ შემთხვევაშიც ვერ მოხერხდა. საფიქრალია, რომ როგორც აი პირველ შემთხვევაში, როდესაც აზინბა მოსკოვში დათანხმდა და მერე დაბრუნდა სოხუმში და იქ უკმაყოფილება, ასე ვთქვათ, შეხვდა და გამოიწვია თავისი ხელმოწერა, საფიქრალია, რომ 97-ში და 98-შიც შევარდნაძეს და იმ პოლიტიკურ გუნდს, რომელიც ედგა სათავეში საქართველოს, შეიძლება ჰქონდათ ეჭვები, რომ ეს გამოიწვევდა დიდ უთანხმოებას, დიდ უკმაყოფილებას ქართულ საკუთრივ, ასე ვთქვათ, საზოგადოებაში და არ ვიცი, შეიძლებოდა, რომ შეიძლება ანგარიშობდნენ, რომ ეს მას ძალაუფლების ფასად დაუჯდებოდა. სხვა მოსაზრებებიც იყო, რომ მაინც ახლა რუსეთის მიერ დასპონსორებული პროცესის მიმართ ყოველთვის იყო ეჭვი, რომ პირველ ყოვლისა, ასე ვთქვათ, რუსეთის ინტერესები იქნებოდა იქ დაცული და ქართული და აფხაზური და ლოგიკა ბუნებრივია ამაში არის, მაგრამ ფაქტია, რომ მოხდა ის, რაც მოხდა. ანუ ჩვენ ვერ მოვიგეთ მშვიდობა, უფრო მეტი, ჩვენ წავაგეთ მშვიდობა, იმიტომ 2008 წელს მოხდა ომი. იმ შედეგებით, რომელი შედეგებიც ჩვენ ვიცით და ქართულ-ოსური კონფლიქტის შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ახლა მოგვარებული არ იყო, ტრანსფორმირებული, ასე ვთქვათ, არ იყო, მაგრამ წინსვლა სოხუმის მიმართულებისგან განსხვავებით ცხინვალის მიმართულებაზე, რა თქმა უნდა, იყო და 2000-იანი წლების დასაწყისში შეგიძლიათ გასულიყავით ქუჩაში და გაგეჩერებინათ ტაქსი და ჩასულიყავით ცხინვალში, ხო? ეხლა როგორი ვითარება არის, ასე ვთქვათ, მოგეხსენებათ. ეხლა მე რაღაცაზე შეიძლება უკვე საუბარი, მაგრამ წავიყვან, ასე ვთქვათ, დასასრულისკენ. მე ჩემი ეს გამოსვლა თქვენ წინაშე დავიწყე, პრინციპში მწარე სიტყვებით და კრიტიკით, აი საერთაშორისო ორგანიზაციების მიმართ, ისეთი როგორიც არის გაერო და ეუთო, თუმცა ვიმეორებ, ამით იმეს სულაც არ მსურს, რომ ჩვენი, ასე ვთქვათ, პრობლემები და ჩვენი უუნარობა, რომ ჩვენ საქმეებს მივხედოთ და მოვაგვაროთ, გადავაბრალო სხვას, მაგრამ მათაც, ასე ვთქვათ, და ის პრობლემები, რომლებთან წინაშე ისინი დგანან, ახლა აღარავისთვის აღარ წარმოადგენს საიდუმლოს. მაგრამ არსებობს წარმატებული სამშვიდობო პროექტიც, ამას იშვიათად აქცევენ ხოლმე ამ კუთხით ამას ყურადღებას, მაგრამ ძალიან წარმატებული სამშვიდობო პროექტი, ეს არის ევროკავშირი. იმიტომ ეს, ასე ვთქვათ, ევროპის კონტინენტი, რომელიც საუკუნეების მანძილზე გაუთავებელი სისხლის მღვრელი ომების, ასე ვთქვათ, ასპარეზი იყო, რისი მწვერვალიც ან პირიქით უფსკრულიც იყო 20 წლის შუალედით ორი კატასტროფული
სოფლიო ომი, სადაც ისევ და ისევ მთავარი ასპარეზი იყო, სხვაგანაც იყო ახლა, წყნარი ოკეანეშიც იყო ომი, მეორე მსოფლიო ომი და აფრიკაშიც, მაგრამ ძირითადად იყო ასე ვთქვათ ევროპა, აი მოიძებნა ასე ვთქვათ ფორმულა, რომლის გამოისობითაც, აი უკვე 75 წელიწადი არის ევროკავშირის წევრებს შორის, ყოველ შემთხვევაში ტყვია, ასე ტყვია აღავადნილა. ეხლა ევროკავშირს როგორც წესი სხვა კუთხით უყურებენ და განიხილავენ და მართლაც, როდესაც ევროკავშირს ეყრებოდა საფუძველი პირველი გაერთიანება, რომელზედაც შემდეგ აშენდა ეს ორგანიზაცია, იყო ევროპის ქვანახშირისა და ფოლადის კავშირი ბენილუქსის გერმანია, საფრანგეთის, იტალიის, ანუ ექვსი ქვეყნის მონაწილეობით 1951 წელს. მაგრამ ის მთავარი მუხტი, რომელმაც ამ პროექტის წარმატება უზრუნველყო, რა თქმა უნდა, მშვიდობის ძიება იყო, იმიტომ რა თქმა უნდა, დაუძლურებული, განადგურებული, დანგრეული, ასე ვთქვათ, ევროპა მიხვდა როგორც იქნა, რომ ასე გაგრძელება არ შეიძლება, უნდა მოიძებნოს რაღაცა და აი მოიძებნა ის. კი ეკონომიკური თანამშრომლობიდან, ასე ვთქვათ, დაიწყო, მაგრამ დაიწყო წარმატებულად, ნუ მე საერთო ბაზარი, მე ისა, შენგენი, ევროზონა, ასე და 28 ქვეყნამდე გაიზარდა, მე 27-მდე შემცირდა ბრეგზიტის, ასე ვთქვათ, გამო, მაგრამ მოდით, ასე ვთქვათ, ეს შემადგენელიც დავინახოთ და დავაფასოთ. ეხლა კი ევროკავშირის მიმართ დღესაც გაისმის, ასე ვთქვათ, მრავალნაირი და ასე ვთქვათ, ხშირად დამსახურებული კრიტიკაც, ჩვენ ვიცით, რომ ამ კრიზისით, იმ პოლიტიკური კრიზისით, გადაწყვეტილების მიღების კრიზისით, მიგრაციული კრიზისით და მრავალი რაღაცა სხვა კრიზისით არის, ასე ვთქვათ, შეპყრობილი, მაგრამ ის მთავარი იდეა, მშვიდობის იდეა, რომელიც დაედო მას საფუძვლად, იმ იდეამ იმუშავა მადლობა ღმერთს და იმედია, ასე ვთქვათ, გააგრძელებს კიდევაც მუშაობას. ვიმეორებ ევროკავშირის წევრ ქვეყნებს შორის და არა მხოლოდ მათ შორის, კიდევ არის, ასე ვთქვათ, რამოდენიმე სახელმწიფო, ტყვია არ გავარდნილა და მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, დიდ ბრიტანეთსა და ესპანეთს შორის გრძელდება დავა, მაგალითად გიბრალტარის, ასე ვთქვათ, თაობაზე, ნუ არავის აზრად არ მოუვარო, დაბომბოს, ასე ვთქვათ, ის გიბრალტარი და ჩამოაგდოს ბრიტანული დროშა და აღმართოს სხვანაირი წესები და ტრადიციები დამკვიდრდა. ამიტომ ეს პოზიტივი, ასე ვთქვათ, დავინახოთ, კი მოიძებნა მშვიდობის, ასე ვთქვათ, პროექტი, მშვიდობის პროექტი, რომელმაც იმუშავა. და დავასრულებ უცნობი ავტორის, უცნობი ჯარისკაცი არსებობს, მაგრამ უცნობი ავტორის სიტყვები, იმიტომ არავინ არ იცის, ვისი არის ეს ხუმრობანარევი სიტყვები, მაგრამ დამეთანხმებით ალბათ, რომ სიმართლის და ჭეშმარიტების მაცვალი აქ დიდი არის. ასეთია გამონათქვამი: შესაძლოა მშვიდობა იმაზე იეფი არ ჯდება, ვიდრე ომი, მაგრამ კაპიტალის უფრო მომგებიანი დაბანდებაა. მადლობა. მადლობა, ძალიან დიდი. უბრალოდ სტრუქტურას გაგაცნობთ ჩემი მოხსენებისა. თავიდან ერთ ციტატას გეტყვით და ჩემ მოხსენებასაც ციტატით დავასრულებ. შეთანხმება წინასწარი არ ყოფილა. Ну, ასე მოხდა რა. დემოკრატიული განვითარებისთვის აუცილებელია კონფლიქტების დარეგულირება მშვიდობის მშენებლობის გზით. მაგრამ აუცილებელია პროცესებში ყველა არსებული ჯგუფის ჩართულობა თანამონაწილეობის, თანასწორობის და თანაგანცდის საფუძველზე. ეს არის ჩარლზ ტეილორის ცნობილი ნამუშევარი, რომელიც სწორედ არადომინანტური, როგორც თქვენ ეძახით, მაგრამ ტეილორის წიგში ეთნიკური უმცირესობებია ნახმარი და პოსტსაბჭოთა საზოგადოებებში მულტიკულტურული ან ინტერკულტურული საზოგადოებების შექმნის პრობლემებს ეხება. და
ქვია ციგნს democratic exclusion, დემოკრატიული გამორეცხილობა. ხო და მოდი მივყვეთ იმას, თუ როგორ ვაშენებთ ჩვენ მშვიდობას რეგიონში, თუ კი გვაქვს თანასწორობა, თანაგანცდა, თანასწორობა და თანაჩართულობა. ხო, ახლა გეტყვი სათაურს კიდე, რაც ჩემს მოხსენებას დავარქვი და წინასწარი ბატონ ივლიანეს ვუთხარი და ირონიულად ჩაიღიმა. მოგეხსენებათ, მე არ მაქვს. ტელეფონზე ვლაპარაკობდით, რა იცი, ჩავიღიმე თუ არა. ვიგრძენი. მე არ ვარ გოეთეს მოყვარული. მაგრამ ჩემ მოხსენებას დავარქვი ასე. თუმცა ბოლომდე ვერ გავიმეტე საკუთარი თავი და დავარქვი. არც თუ ისე ბებერი პის ბილდერის ვნებანი. და მიუხედავად იმისა, რომ პესიმისტურად ჟღერს, მე ვეცდები ბოლოში ოპტიმისტური პროგნოზებიც გავაკეთო. მაშასე, თუ კი ვაშენებთ მშვიდობას, რომელ რეგიონში ვაშენებთ? და სათაურშია გამოტანილია მშვიდობის იდეა კავკასიაში და მოდი მე უფრო დავავიწროვებ და ვიტყვი, რომ მშვიდობის იდეა სამხრეთ კავკასიაში. იმდენად რთულია ისედაც კავკასია, რომ მოდი ცოტა ხანს თავი დავანებოთ ჩრდილოეთ კავკასიას. სამხრეთ კავკასიაში გადმოვიდეთ და შევხედოთ, რამდენად არის შესაძლებელი სამხრეთ კავკასიაში თანაბარი მონაწილეობის პრინციპით, სხვადასხვა ჯგუფების ჩართულობით მშვიდობის მშენებლობის პროცესის აქტუალიზაცია და მშვიდობის მშენებლობის პროცესის სამშვიდობო მოძრაობაში გადაყვანის პერსპექტივა. იმიტომ რომ თუ კი ჩვენ ლაპარაკობთ ნებისმიერი სახის ზემოქმედებაზე, როგორც კონფლიქტებზე, ომზე, სამშვიდობო პროცესებზე, ნუ დაგვავიწყდება, რომ არსებობს პოლიტიკა და არსებობს რეალპოლიტიკა და ვერაფერსაც ვერ გავაკეთებთ, თუ კი რეალპოლიტიკაზე რეალურად ზემოქმედების ბერკეტები არ გვექნება. როცა ვლაპარაკოთ მშვიდობის მშენებლობაზე, მე მაინც გავმიჯნავ იმას, თუ რას გულისხმობთ მშვიდობის მშენებლობაში. Ну თეორიაში მითუმეტეს განდიანიზმში არის ის ამბავი, რომ მშვიდობის მშენებლობა მოიცავს იმ შიშების, იმ ხიფათების, იმ წყენების, ტკივილების და ეფემერული წარმოდგენების მინიმიზაციას, რაც საზოგადოებების, უკვე გახლეჩილი საზოგადოებების წევრებს შორის არსებობს. და ამის მიღწევა მხოლოდ დიალოგის, ნდობის აღდგენის და ურთიერთ და ტკივილების ურთიერთ შემსუბუქების გზით შეიძლება. ბატონმა ივლიანე მახსენა იცხაკ რაბინის ციტატა და იგივე ციტატა მე აქ ჩაწერილი მქონდა, ოღონდ როგორც Game of Thrones-ის ტირიონ ლანისტერის ნათქვამი, რომ უნდა დაждდე და ელაპარაკო და რაღაც რაღაცები დაუთმო მტერს, თორე მოყარესთან ეს არ გჭირდებაო. Ну ფაქტიურად როგორც ჩანს სცენარის ავტორმა გადმოშუშა ცნობილი პოლიტიკოსის სიტყვები. რატომ ვახსენე მშვიდობის მშენებლობა? იმიტომ რომ მშვიდობის მშენებლობა ერთია და დიალოგის პროცესი მეორე. დიალოგი, რომელიც მიმართული არის ნდობის აღდგენაზე და დიალოგი, რომელიც მიმართულია კონფლიქტების მოგვარებაზე. არის თუ არა ეს ორი ინსტრუმენტი იმისთვის მოწოდებული, რომ დაგვეხმაროს კი არა მშვიდობის მშენებლობის რეალური ინსტრუმენტი გახდეს. თუ საჭიროა ამისათვის სხვადასხვა ჯგუფების აქტიური ჩართულობა პროცესებში. და სწორედ აი აქ მინდა ვახსენო სიტყვა იდენტობა. რა არის იდენტობა თქვენ თითოეულმა თქვენთაგანმა იცის? იცით და როგორ მუშაობს იდენტობა ხანდახან ჩვენი პიროვნების შემკრელად და ხან შეიძლება ჩვენ პიროვნებაში შინაგანი გამოწვევების შემქმნელად. და რას გულისხმობ ამას? 2008 წლის ომის დროს ძალიან, ну, ბუნებრივია, სტრესის ქვეშ ვიყავით, გული ბაგაბოგი გაუდიოდა ჩემ გულს, მაგრამ ჩემი გვარი წარმოშობით სოფელი გოეთიდან არის. და დილას რომ გავიღვიძე და აღმოვაჩინე, რომ იგოეთთან დგას რუსის ჯარი, აი, განცდა მქონდა ასეთი, გული ხომ ვერტიკალურად დგას, ჩემი გული დადგა ჰორიზონტალურად და აი ამ ჰორიზონტალურ მოძრაობებს აკეთებდა. აი ეს განცდა მე გამახსენდა, როცა ყარაბახის კონფლიქტის გაცხელებულ ფაზაზე, მოდი ჯერ ომს მაინც და მაინც, ნუ ვიტყვით მამაღლა, თუმცა მაინც ომია,
ქართველი აზერბაიჯანელები და ქართველი სომხები თავისი იდენტობიდან გამომდინარე ძალიან წვავე რეაქციას აძლევდნენ. რა თქმა უნდა წვავე რეაქციას მისცემდნენ. იმდენად მნიშვნელოვანი თემაა იდენტობა. და თუ მნიშვნელოვანია თემა იდენტობა, რას ნიშნავს სამოქალაქო იდენტობა? რომელი ჩვენთვის უფრო ძლიერი, სამოქალაქო იდენტობა თუ ეთნიკური იდენტობა? არის თუ არა ეს ორი ერთმანეთის შემავსებელი? საქართველოს სახელმწიფო და სამოქალაქო საზოგადოება პასუხობს, რომ არის. და მეც ვამბობ, რომ არის. არის კი არა, აუცილებლად შემავსებელია. მაშ რატომ არ არიან არადომინანტური ჯგუფები აქტიურად ჩართულები ქართულ-აფხაზურ და ქართულ-ოსურ დიალოგის მდობის აღდგენის პროცესებში? ამას ხელს უშლით დომინანტური ჯგუფები ჩვენი წარმოდგენებით. თუ ამას ხელს უშლის, ამას ხელს არ უშლიან, აპატიათ. ამას აქტიურად არ ლობირებენ თავად არადომინანტური ჯგუფები. მე ამაზე პასუხი არ მაქვს. მე შემიძლია ერთი რამე თქვა, რომ როცა ლაპარაკი არის ხოლმე ჩემი საკუთარი გამოცდილებით, მაგალითად ახალგაზრდა ქართველი აზერბაიჯანელების ჩართვაზე დიალოგის პროცესში აფხაზებთან შეხვედრაზე, რატომღაც მაღალ კრიტერიუმებს ვაყენებთ ამ ადამიანების შერჩევის დროს. კარგად უნდა ლაპარაკობდეს ქართულად, კარგად უნდა ლაპარაკობდეს რუსულად, კარგად უნდა ლაპარაკობდეს ინგლისურად. იყოს აბსოლუტურად სამშვიდობო მომართული, სრული თანაგანცდა ქონდეს ქართულ-აფხაზური კონფლიქტის და გვავიწყდება, რომ ამ ადამიანებს და ჩვენს მათ შორის უნდა ქონდეს ყარაბახის კონფლიქტის თანაგანცდა, წარმოდგენა მასზე და ქონდეს რეგიონის განცდაც. და ასეთ დიალოგის პროცესში არადომინანტური ჯგუფის წარმომადგენლების მონაწილეობა გულწრფელად ვამბობ, ხანდახან საჩვენებელი გამოცვლის ელემენტს ატარებს. ვაჩვენოთ აფხაზებს და ოსებს, რა კარგ დღეში არიან ჩვენი ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები, რომ მათ მოეწონოთ ჩვენთან ყოფნა. ეს არა გულწრფელი დამოკიდებულებაა, არა თანაგანცდის, არა თანამონაწილეობის და არა ერთობლივი გაერთიანებული საზოგადოების წევრებისადმი დამოკიდებულების. არის თუ არა ეს განვლენის მომხდენი ჩვენთან შიდა საზოგადოებრივი მშვიდობის მშენებლობის? რა თქმა უნდა, განვლენის მომხდენია. თუ არ ვაღიარეთ ის, რასაც ვაკეთებთ, არა სწორია თუ სწორია, რისი გამოსწორების საშუალება შეიძლება იყოს, მაშინ ჩვენ მე მგონი წინ ვერ წავალთ. ძალიან კრიტიკული ვარ ახლა მე, შეიძლება, მაგრამ ეს კითხვები სულ მაწუხებდა, განსაკუთრებით იმ მომენტიდან, რაც ყარაბახში გაცხელდა სიტუაცია. და ახლა გადავალ მეორე საკითხზე. ცოტა ხნის წინ ვატარებდით კვლევას ქართულ-აფხაზური და ქართულ-ოსური მიმართულებით ქალების ჩართულობასთან დაკავშირებით. და როცა ვეკითხებოდით ქალებს, საზღვისპირა რეგიონებში მცხოვრებლებს, ქალ ექსპერტებს, სამხრეთ კავკასიაში მიმდინარე მოვლენების შესახებ, ექსპერტების გარდა ჩვეულებრივმა მოქალაქეებმა ყარაბახის შესახებ ნულზე ოდნავ მეტი იცოდნენ. იცოდნენ, რომ არის ყარაბახი, მთიანია თუ არამთიანი არ იცოდნენ. იქ რომ სომხები და აზერბაიჯანელები ერთმანეთს ხოცავდნენ, იცოდნენ მეტი არაფერი. მაგრამ მე ხშირად შეხვედრივალ სომეხ და აზერბაიჯანელ კოლეგებს, რომლებიც ამბობენ, რომ ჩვენმა მოსახლეობამაც აფხაზების და ოსების შესახებ, ოსეთში მიმდინარე კონფლიქტების შესახებ, არაფერიც არ იცის. თუმცა ქართველი ექსპერტების 98% ზუსტად დავთვალე აქ წამოსვლის წინ, 12 კაცი გამოვკითხე და მაპატიეთ, ძალიან არაპროფესიულია 12 კაცში პროცენტების დათვლა, მაგრამ ესე გამოვიდა. 98%-მა თქვა, რომ ჩვენი რეგიონისთვის არა ქართულ-აფხაზური და ქართულ-ოსური, არამედ უსაფრთხოების ყველაზე დიდი გამოწვევა არის ყარაბახის კონფლიქტი, რომლის შესახებ ჩვენ არაფერი ვიცით, რომელიც ჩვენ დომინანტურ ჯგუფს სულაც არ გვთქვა. გარდა ექსპერტებისა, ბატონ ივლიანეს აქ ანალიზი აქ ამისი ყველაფრის, შემდეგ ზაქარეიშვილი, შარაშენიძე და კანაშვილი ნამდვილად ამ საქმეს კარგად იცნობენ და ტკივად. შეიძლება არ ტკივად, ყოველ შემთხვევაში საექსპერტო თიციან, მაგრამ ჩვენ თანამოქალაქე არადომინანტურ ჯგუფებს სავარაუდოდ
გაცილებით მეტი ინფორმაცია აქვთ და გაცილებით მეტად ტკივათ. ამ ტკივილის თანაგანცდა დომინანტურ ჯგუფებს ნაკლებად აქვს და გადავალ მეორე ამბავზე. მე მეკითხებიან ვინ არის ამ კონფლიქტში უფრო სწორი? სომხები თუ აზერბაიჯანელები? ისევ ყარაბახს უბრუნდები, იმიტომ რომ ქართულ-აფხაზურ კონფლიქტში ვინ არის სწორი, მე არ მეკითხებიან. მე მიცნობენ და იციან, რომ ეს არ უნდა მკითხონ. ვის ეკუთვნის ტერიტორია? ვისი ამ მიწა? ვინ უნდა დაბრუნდეს და რა მექანიზმები არსებობს, თუ კი მოხდება ტერიტორიების გაცვლა სომეხი მოსახლეობის დასაცავად? აი ამ კითხვაზე, რა თქმა უნდა, მე ამ ეტაპზე პასუხი არ მაქვს. მაგრამ როცა მეკითხებიან ვინ არის სწორი, ვინ არ არის სწორი, აი ამ კითხვის დასმის აბსურდულობას მე თვითონ გრძნობ, მაგრამ ვიცი რომ უპასუხო რომ არც ერთია სწორი და არც მეორე, კითხვის დამსმელს ეს არ აინტერესებს. მას აი თუ კი მეკითხება ადამიანი, რომელიც თავის ქვეყანაში დომინანტური ქრისტიანული ჯგუფის წარმომადგენელია, მისთვის ადვილია იმისი თქმა, რომ მეორე მხარეს არის მუსლიმური სახელმწიფო, მეორე მხარეს მუსლიმი არის ტერორისტი, არის ავტორიტარული რეჟიმი და ის ყველაფერში არასწორია. თუ მეკითხება მეორე მხარე, მაშინ პასუხი უნდა ჩემგან ელის პასუხს, რომ ომით მოპოვებული ტერიტორია, გაყრილი მოსახლეობა არ არის საბოლოო შედეგის მომტანი და აუცილებელია ინტერესების გათვალისწინება. აი ეს ორი დომინანტური შეხედულება, რომ თუ კი ერთი მხარე არის მუსლიმური სახელმწიფო, მასადამე ტერორისტების ჩართულობა უფრო მაღალია და თუ ავტორიტარული სახელმწიფოა, მასადამე ყველაფერში ტყუმტყუანია და მეორე შეხედულება, თუ კი მე სისხლით ომით მოვიპოვე ჩემი ტერიტორია, მე იმას აღარასოდეს აღარ დავთმობ და ეს სამართლიანია. აი ამ ორი შეხედულების ჯახი საბოლოოდ გვაძლევს იმას, რომ ვერასოდეს ვერ გავალთ იმ გზაზე, რასაც ტერპეტროსიანი თავის წერილში ამბობდა. ამიტომ დომინანტურ შეხედულებებთან მიზანმიმართული ფლირტის არსებობა არის სწორედ ის, რაც ერთ-ერთი უმთავრესი გამოწვევაა მშვიდობის შემნობლობაში. და კიდევ ერთი გამოწვევა, რომელსაც მშვიდობის შემნობლობის დროს ვაწყდებით, როგორც ქართულ-აფხაზურ, ქართულ-ოსურ, ყარაბახის კონფლიქტების დარეგულირებისთვის, ისევე ქართულში და საზოგადოებრივ, სომხურში და საზოგადოებრივ, აზერბაიჯანულში და საზოგადოებრივ, ყარაბახულ, აფხაზურ და ოსურში და საზოგადოებრივ მშვიდობის მშენებლობის პროცესში არის ხოლმე მტრის ხატის შექმნა და მტრის ხატის დემონიზაცია. მე არაფერში არ ვარ დამნაშავე, ყველაფერი დიდი რუსეთის ბრალია. მე არაფერში არ ვარ დამნაშავე, ყველაფერი დიდი საქართველოს ბრალია. და სიამაყით მევსება ხოლმე გული, აუ რა მაგარი ქვეყანა ვყოფილვართ ჩვენი, თურმე რა მაგრები ვყოფილვართ, მაგრამ ეს ხომ ჩემი სიტუაციის გამარტივება კი არა, რაღაც სხვანაირი სიტყვა უნდა ვიხმოთ, პრიმიტივიზაცია არის, ხომ? ამიტომ ალბათ საჭიროა უფრო კრიტიკულები ვიყოთ და უფრო თანამედროვე ინსტრუმენტები გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ვილაპარაკოთ არა მხოლოდ მშვიდობის მშენებლობაზე, არამედ მის ერთ-ერთ კომპონენტზე, რომელსაც შერიგება ქვია. საზოგადოებების შერიგებისათვის აუცილებელია საზოგადოებები იცნობდნენ ერთმანეთს. და პრობლემა, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, მე მაგალითად მიმაჩნია შიდა ქართულ საზოგადოებრივ დისკურსში, არის სწორედ ნაკლები ცნობადობა ერთმანეთის, არა მარტო პრობლემების, არამედ რეალურად ერთმანეთის, არა გიორგის, თამაზის, ქამრანის, ნინოსი, არამედ ერთმანეთის ინტერურთიერთობები. და თუ კი ჩვენ ეს ინტერურთიერთობები არ გვაქვს, როგორ შეიძლება ვახერხებდეთ აფხაზურ და ოსურ საზოგადოებათან თამასთან შერიგების პროცესს? და თუ ვახერხებთ, ეს მხოლოდ პროექტების დონეზე ხომ არ რჩება? და აი აქ მინდა კრიტიკულად შევხედო საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომლებიც როცა ლაპარაკობენ შერიგებაზე, როცა ლაპარაკობენ დიალოგის პროცესებზე, როცა ლაპარაკობენ მშვიდობის მშენებლობაზე, თავისი სტანდარტული დღის წესრიგით უდგებიან და
მათი მოსაგვარებელია ჩვენი კონფლიქტები, განა მათი მოსაგვარებელია ჩვენი შერიგება, მაგრამ თუ კი ისინი მოწოდებული არიან ხელი შეგვიწყონ, უნდა შეგვიწყონ ხელი local ownership-ის დონეზე. გააძლიერონ local აქტორები იმისათვის, რომ მათ აიღონ ხელში პროცესების მართვა. Driving process ადგილობრივ აქტორებზე უნდა იყოს დამყარებული, რომლებიც განსაზღვრებენ საკუთარ დღის წესრიგს და განსაზღვრავენ თეორიის, ну, რა თქმა უნდა, Harvard-ის უნივერსიტეტში შემუშავებული თეორიის ლოკალურ მოთხოვნებზე, მოთხოვნილებებზე და პრობლემებზე მორგების საკითხს. ფილიპინების კონფლიქტი, რომელიც აგრეთვე ითვლება ერთ-ერთ მეტნაკლებად დარეგულირებულ კონფლიქტად, მისი მექანიკური გადმოტანა, დავუშვათ ქართულ აფხაზურ, ქართულ-ასური მიმართულები და მით უმეტეს ყარაბახის მიმართულებით, ну შეუძლებელია, ნონსენსია. ამიტომ პროექტში თუ ჩაიწერა, რომ თავარი მოთხოვნილება მოვხარშოთ ერთად შოკოლადი ქართველმა, აფხაზმა, სომეხმა და აზერბაიჯანელმა ბრიუსელში ან პრაღაში, ну არ არის ეს მშვიდობის შენებლობა, არ არის შერიგება. ეს არის შოკოლადის ხარჯვა დონურის ფულით. ამიტომ თანაც პრაღაში და ბრიუსელშიც ლუდი უნდა მოხარშო და აი შოკოლადი. ბატონო ივლიანე, საერთაშორისო პროექტების სპეციფიკა არის, რომ ალკოჰოლურ სასმელების გაკეთებაზე თანხა არ გამოიყოს. იმიტომ რომ ის გათვალისწინებული სამხრეთ კავკასიური რეალიები, სადაც სუფერზე ძალიან ბევრი კარგად წყდება. Ну, ეხლა ეგეა. ზუსტად მაგას მომბობ და ძალიან დიდი მადლობა ზუსტად ზუსტი მაგალითისათვის. კარგი ბატონო, მე გამიტაცა. ისე გიპასუხებთ მაგაზე. შემატყეთ ალბათ, რომ სერიალებზე შემძარი ადამიანი ვარ და ესპანურ სერიალს ვუყურებ. ეხლა ქვია დროის სამინისტრო, გირჩევთ უყურეთ, მართლა ძალიან კაი რამეა. მე-19 საუკუნიდან გადმოდის ტიპი დროის მანქანით? არა, არა, რა დროის მანქანებია, გვირაბებია და გადიან გამოდიან. ძალიან საინტერესოა. და უნდა რომ წაიღოს თავის მე-19 საუკუნეში ყავის აპარატი და სწავლობს ამ ყავის აპარატს და კითხულობს, ეს რა არისო? ეს კაპუჩინოა. რძიანი ასეთი ასეთ დეკაფეინი რა არისო? ესო ყავა, რომელიც უძილობას არიწევსო და აბა რა საჭიროა ყავა, რომელიც უძილობას არიწევსო, კითხულობს. რა საჭიროა ლუდი, რომელსაც ალკოჰოლი არ აქვს. კარგი. კარგი, და მაშინ დაუბრუნდეთ მას უფრო სერიოზულად, თქვათ, როცა ჩვენ ლაპარაკობთ მშვიდობის მშენებლობაზე, ზოგადად მშვიდობაზე, ნახა, მე ეს პრემია მაქვს, პირველი მშვიდობის პირველი პრემიის ლაურეატი ვარ და ვალდებული ვარ მშვიდობაზე ვილაპარაკო. ჩვენთან კონსენსუსი არსებობს მშვიდობაზე. არსებობს თუ არა კონსენსუსი ყარაბაღში? არსებობს თუ არა სომხეთსა და აზერბაიჯანში? დიდი კითხვის ნიშანი მაქვს მე ამ წუთას. მაგრამ ქართულ მხარეს, საქართველოში ნამდვილად არსებობს კონსენსუსი მშვიდობაზე, მაგრამ არ არსებობს კონსენსუსი კონფლიქტების მოგვარების სტრატეგიებზე. არც მოკლე და არც გრძელვადიანზე. და მე მაქვს კითხვა, თუ კი არ არსებობს კონფლიქტების მოგვარების სტრატეგიებზე კონსენსუსი, მშვიდობაზე კონსენსუსი რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ მე მშვიდობა მინდა? როცა ყარაბაღში დაიწყო სამხედრო მოქმედებები, რას ნიშნავს მე მშვიდობა მინდა? როგორ მოქმედებ მე პრემიის ლაურეატი? წერ წერილებს და ვაწერ ხელს პეტიციებს, თუ ვიღებ ყურმის და ვურაკავ ჩემ ნაცნობ ახალგაზრდა კაცს ყარაბაღში და ვეუბნების სანამ დროა შენი შვილები გამოუშვით ჩემთან? და მისგან პასუხს გებულობთ, არა ქალბატონო ნინო, ჩვენ სისხლის ბოლო წვეთამდე დავიცავთ საკუთარ მიწას. მე 63 წლის ნინო კალანდარიშვილი, შეშინებული ვუსვენ მას, არ არსებობს ადამიანზე მეტი ღირებულება, არ არსებობს 6 თვის შვილზე მეტი ღირებულება. შევხედოთ სხვანაირი თვალით, თუ კი გვინდა ლაპარაკი იმაზე, რომ უნდა აბაშენოთ მშვიდობა, ვიმუშაოთ მშვიდობაზე და ვეცადოთ გავაკეთოთ ის, რისი გაკეთებაც დღეს შეიძლება. გავაკეთოთ შიდა ქართული კონსენსუსი
კონფლიქტების, ჩვენ საკუთარი კონფლიქტების მოგვარებაზე და ამ პროცესში ვემოქმედოთ ჩართულობით, ყველა იმ ჯგუფის ჩართულობით, რომელიც დღეს ქართულ სახელმწიფოში არსებობს. არ დაგვაბიჭდეს, რომ ის ინდივიდუალური გამოცდილება ყველას განსხვავებული აქვს და მრავალფეროვნება მრავალი სხვადასხვა კომპონენტისაგან შედგება. Да, ერთი მნიშვნელოვანი თემა, რომელსაც აგრეთვე მინდა შევახო სანამშვიდობის ჩემს მოვითხოვებ. А, მაპატიეთ, რომ როცა ვლაპარაკობთ, რომ არსებობს საზოგადოებრივი კონსენსუსი მშვიდობაზე, ნუ დაგვავიწყდება ისიც, რომ ომის არ ქონა მშვიდობა არ არის. ომის არ ქონა, მით უმეტეს ომი, თანამედროვე გაგებით ომი, უკვე აღარ არის კლაუზევიცის ომი, ხომ? Just war აღარ არის, ეს სხვა რამეა, ჰიბრიდული ომიც ომია. როგორ უნდა გავაკეთოთ ის, რომ თანამედროვე ომის იდეას დაუპირისპიროთ მშვიდობის იდეა, მშვიდობის მშენებლობის და საზოგადოებრივი კონსენსუსი შევიმუშაოთ პრობლემების მოგვარებაზე. უამრავი კითხვებია, ცხადია და ამ ლამაზე ზოში ჩვენ ამ კითხვებზე პასუხს ვერ ვიპოვით. თუმცა უმნიშვნელოვანესი რაც არის, ეს არის საზოგადოებრივის ეგრეთ წოდებული რეზილიენსი. თუ გვაქვს და თუ არ დემოკრატიული, მაშინ შესაძლებელია მოვახერხოთ ამ პროცესების დაწყება. თუმცა ისევ ვიტყობ, ჩვენ ვერ მოქმედებთ პოლიტიკაზე. სამწუხაროდ პოლიტიკა მოქმედებს ჩვენზე. თუ კი ჩვენ გვინდა პოლიტიკაზე მოქმედება, მრავალ რიცხოვანი მიტინგებიც კი აღარ ჭრის, მოძრაობებიც კი აღარ ჭრის. მით უმეტეს რომ ქართულ სინამდვილეში პერსპექტივა მოძრაობების, საყოველთაო მოძრაობების ნაკლებია. ვერ შეიქმნა ქალთა მოძრაობა, სოციალურ საფუძველზე დაფუძნებული მოძრაობა და რაღაც მშვიდობის მოძრაობები შეიქმნება. შესაძლებელია დროც გავიდა მშვიდობის მოძრაობების. აღარ არის განდიანიზმი. უკვე სხვა განზომილებაში ვართ, სხვა ტექნოლოგიური რევოლუციებით ვართ, სხვანაირი მობილიზაციის ტექნიკები გვჭირდება. და კითხვა, რომელიც მე მაინც უნდა დავსვა, კითხვა კი არა, მაპატიეთ, ის რითიც ვაპირებ დავამთავრო ახლა მე ჩემი გამოსვლა, არის შემდეგი. დღეს ჩვენ 5 წლის წინ რომ შეხვედროდით ერთმანეთს, ვიტყოდი მე მაგალითად, რომ ქართული ნაციონალური იდეა დღევანდელობისთვის ეს არის ევროინტეგრაცია. ევროინტეგრაცია ამ წუთას შორეული მომავალია, უვიზო მიმოსვლა ევროპაში ნამდვილად გახორციელებულია. რა არის ნაციონალური იდეა, ქართული ნაციონალური იდეა, რომლის გარშემოც კონსოლიდაცია ხდება დღეს? ცოტა არ იყოს და აქ კრიზისული სიტუაცია გვაქვს. იგივეა აფხაზეთშიც. რომელთათვისაც ქართველი მტრის ხატი კირჩება, მაგრამ უდიდესი საფრთხე საქართველოდან წამოსული მათთვის ნიველირებულია, რუსეთის ბაზა დგას იქ. Ну, სანამ ღამურების გადაფრენა არ მოთავდება, ცხინვალშიც ალბათ ნაციონალური იდეის კრახი დიდი ხანია არის. გაურკვეველია, როგორ ერთებიან რუსეთში პირდაპირ თუ ჩრდილოეთის გავლით. Ану, ჩვენ ვართ სიტუაციაში, როცა სამივე წარმონაქმში ქართულ მხარეს ნაციონალური ახალი ნაციონალური იდეისთვის საფუძველი უნდა შეიქმნას. ასევე ალბათ სომხეთისთვის. სომხეთში და ასევე ალბათ აზერბაიჯანში, რომლებიც ჯერ კიდევ იმ ეტაპზე არ არიან გასული, იმიტომ რომ აქვთ ყარაბახი და ყარაბახის პრობლემის მოუგვარებლობა სწორედ ახალი ნაციონალური იდეის გაჩენას უდიდეს გამოწვევას უქმნის. მოდი ჩვენ დავასწროთ რა რეგიონებმა, რეგიონში მოვახერხოთ ახალი იდეის გარშემო თვითონ შიდა ქართულ სახელმწიფოში საქართველოს მოქალაქეებმა კონსოლიდაცია და ეგებ შევძლოთ შიდა ქართული მშვიდობის მშენებლობის პროცესების დაძრა. ხო, ციტატა, რომელთაც უნდა დამემთავრებინა, ძალიან ბევრი ვილაპარაკე. ხო, მაგ. და ბოლო ციტატა, რომელიც მინდა იგივე ტეილორის სიმთან გითხრათ. საზოგადოების წევრები უნდა იცნობდნენ, უნდა უსმენდნენ და ესმოდეთ ერთმანეთის. თუ ისინი არ იცნობენ ერთმანეთს, ან ვერ ესმის ერთმანეთის და არ აქვთ ურთიერთგაგება, როგორ მოახერხებენ მონაწილეობას ერთობლივი გადაწყვეტილებების მიღების პროცესში? მე ეჭვმეპარება, რომ რეგიონული გამოწვევა, ისეთ როგორც არის ყარაბახი, რეგიონის ყველა სახელმწიფოსა აღიარებულის თუ არაღიარებულის ერთობლივი მონაწილეობით გადაწყდეს. მაგრამ შიდა სახელმწიფოებრივი პრობლემები, როგორც არის დაუშვათ აფხაზური და რუსული კონფლიქტები, შიდა სახელმწიფოებრივი პრობლემები
საქართველოში მცხოვრები ყველა მოქალაქის და ყველა განსხვავებული არადომინანტური ჯგუფების თუ დომინანტური ჯგუფების ერთობლივი შეთანხმების შედეგად უნდა გადაწყდეს. პროცესიდან გარიყულობა ქმნის იმ გამოწვევას, რომელმაც თავის დროზე ჩვენ ცხვირი წაგმოტეხინა დემოკრატიული პროცესების მშენებლობაში. დიდი მადლობა.